მოგესალმებით ყველას და დღეს მე ვთამაშობ Resident Evil 4-ს. Welcome. მეორე ნაწილი და მოგეწონება ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ და subscribe-ით და რავი მე. Ready. დაგეთხოთ. დაგეთხოთ. დალაიქეთ ჩემი. Videos got my rep Minecraft. Oh, it's fun. If you are 10 or Clanjian then Ashley Graham. Come on, that's when I am a sister, as well as a new day. თავი რა იყო თამისთან აა წერ მოკლედ ვიდეო გადავიღე რა პირველად ამნაირებს რო ხდები და რა ვერ დავიწყე იქ წადი აგედან არ მოხვიდე. აი ერთმანეთს რატო არ ხდება? აი გმიკრის რა. მე რა ვიყო ხა გავიგლჯეულო და იქნებოდი кайხის. თუ და ლაიკი და subscribe-ებ გასწავლეთ როგორ გადავწეროთ ესა. დავწერა რა 15 წუთიანი გადავიყვე და
jetzt atmen, Leute. Oh, Queenie! Ist das jetzt einmal in Ordnung? Abiciyorum ne kadar. Kaka harus mertma. Игры мы делаем, чем скажем, я так и вверх могу.
Subscribe, send a shout to the castle, and that's the beach, and I'll be back.